მექსიკის ანთროპოლოგიისა და ისტორიის ნაციონალურ მუზეუმში ეროვნული სიმბოლოების გამოფენა გაიხსნა. მუზეუმში სხვა ექსპონატებთან ერთად აცტეკების მმართველის მოქტეზუმას ტახტია გამოფენილი. ღონისძიების მიზანი მექსიკელი წინაპრების ბუნებასთან დამყარებული ურთიერთობის კვლევაა. ქანდაკებებისა და ნახატების რიცხვი, რომელიც არქეოლოგებმა მუშაობისას აღმოაჩინეს, 230-ს შეადგენს. სიმბოლოთა შორის რამოდენიმე მათგანი განსაკუთრებულად გამოიკვეთა: კაქტუსი, არწივი, გველი, წყალი, მიწა, ლოკოკინა და წითელი ხე მექსიკის განსხვავებულ და საინტერესო მხარეს წარმოაჩენს. მოქტეზუმას ტახტი, რომელიც გამოფენაზეა წარმოდგენილი, მებრძოლის იდეოლოგიის გამომხატულ სიმბოლოებს მოიცავს. ტახტზე აცტეკების მთავარი სიმბოლო კაქტუსზე მჯდარი არწივია გამოსახული. მექსიკის ეროვნულ გერბს მთელ მსოფლიოში ყველაზე მეტი ელემენტები აქვს და სხვებისგან ფლორისა და ფაუნის მრავალფეროვნებით განსხვავდება. ეს ძირძველი მექსიკური კულტურის ტრადიციებიდან გამომდინარეობს. გამოფენაზე ექსპონატებს შორის დროშები, ბანერები, ჭურჭელი, მონეტები, სხვადასხვა ეპოქის ფერწერული ტილოები და ქანდაკებებია წარმოდგენილი, რომლებიც კოლონიური ცხოვრების საწყის პერიოდს ასახავს.